Mama o tuk surs gevedrebi amats dines tanjvisas misi magram chemi neba ki ara sheni neba igos Ესა მე გავიმარჯვებ ღმერთის ნების წინააღმდეგ ბრძოლაში მისი ერთადერთი ძის სიკვდილის მეშვეობით იუდა რატომ ხარ აქ თან ძველებთან ერთად მითხარით, ვის ეძებთ? იესო ნაზარეველს. აბა, რომელია? მომისმინე იუდა. დაასრულე ის საქმე ჩვენ რომ დავიწყეთ. აჩვენე მათ. თუ ამბორით გასცემ კაცის წეს. ესე იგი შენ ხარ. მე ვარ. მას ვერ წაიყვანთ. პეტრე ჩააგე მახვილი ქარქაში. ეს ტანჯვის სასმისი, რომელიც мама მომცა, არ შევსვა? კი, მაგრამ ბატონო. იოანე საკმარისია. როგორც ავაზაკის წინააღმდეგ მახვილებით გამოხვედით ჩემ შესაპყრობად. ყოველდღე თქვენთან ერთად ვიყავით აზარში და ხელი არ აღგიმართავთ ჩემზე. მაგრამ ეს თქვენი დროა, დრო როდესაც სიბნელის ძალაუფლებაა გამეფებული. ეგ სიტყვა სასამართლოსთვის შემოინახე. იოანე. მარიამ. რა მოუვა ჩემ შვილს? მაგრამ შენ ეს არ გითქვამს. როგორ არა, კრის? სულ ცოტა სამჯერ მაინც გითხარე. ალბათ არ მისმენ. შემიძლია თითოეული საუბრის ჩანაწერი გადავახვიო უკან თქვენ. გის, ნუ მეხმარები. დედა, პიციასთან ისეთი მოსაწყენია. ის ბიძა შენია. ქალაქში ერთი ღამით ჩამოდის და ძალიან უნდა ჩვენთან ერთად სადილობა. არ მგონია რომ ბევრს ვითხოვდე. ხო, მაგრამ დამტრეული დოლები უკრავენ ამაღამ. ეს ხომ ყველაზე დიდი კონცერტია. მოგიწევს მასზე უარის თქმა. ეს წარმოუდგენელი უსამართლობა. ნუ მიდიხარ, როცა გელაპარაკები, ყმაწვილო. როგორ ჩება კრის? რა მოხდა? ჯოი, წარმოგიდგენია, ყოველთვის როცა რაღაცას გეკმავ, დედა ჩემი ისეთ რამეს მეუბნება, რომ კრისტოფერ კვანტუმ, მე და შენ ახლავე უნდა ვილაპარაკოთ შენი ქცევის შესახებ. სუპერ ციგნი. არა! ეს კაბი არ არის. რა?
გამოვიდა. რა ხდება? გამაგდი და გამხნევდი. ნუშედრგები და ნუშეშინდები. ვინ ლაპარაკობს? ნუგეშინია დედა, ეს სუპერძეგნია. ჩვენ მას დროში უკან მივყავართ. არ მესმის რას ამბობ. ისე ლაპარაკობ თითქოს ადრეც გაგიკეთებიათ ეს. რა თქმა უნდა, ბევრჯერ. მაშინ მივდივართ, როცა სუპერძეგნის უნდა რომ რაღაც გვაჩვენოს. მაგრამ ყოველთვის უსაფრთხოდ ბრუნდებით უკან. გადამისა, არ ღირსაღელვება რადგან მიაქვარ თქვენ დასაცავად. იუჰუ! უკან დაიხიე. მე შენ გაგაფრთხილე. ჩუმათი ყავი, კარგი იგის? კი, მაგრამ სად ვართ? ჩემი სენსორები მიმითითებს, რომ ქრისტეს შობიდან 30 წელია. ადგილი? იეროსალიმი. შეგიძლიათ ამიხსნათ? რა ხდება? მათიესო დააბადიმრეს, მესია. ეს დაუჯერებელია. ვიცი. იესო ხომ მხოლოდ სიყვარულის შესახებ ასწავლიდა. იმას ვამბობ, რომ ვერ ვიჯერებ, რომ აქ ვარ. როგორც იქნა, თქვენ გეუბნებით, გაიციეთ. იესო პილატესთან მიყვავს. ჩემთან წამოდით, ჩქარა. მოხდა, ვის ეძებ? ჩემს ბიჭს. დამეკარგა. მეც ოღონდ ვიცი ჩემი შვილი სადაც არის. ის კაცი, ვინც დააპატიმრეს, იესო, თქვენი შვილია? დიახ, მე მარიამი ვარ. რატომ დააპატიმრეს? შენ ხარ იუდეველთა მეფე. შენ თვითონ ამბობ მაგას. თუ ზღვებმა გითხრეს ჩემზე. შენ მაერმა და მღვდელმთავრებმა გადმოცე შენი თავი. რა გაქვს ჩადენილი? ჩემი მეფობა არ არის ამ ქვეყნეური. მაშ მეფე ხარ? შენ თავად ამბობ რომ მეფე ვარ. მე იმისთვის დავიბადე და იმიტომ მოვედი რომ ჭეშმარიტება დავამოწმო. ყველა ადამიანი, ვინც ჭეშმარიტებისგანაა, ისმენს ჩემს ხმას. რა არის ჭეშმარიტება? წაიყვანეთ და დასაჯეთ. დედა ჩემე. ჰე! როგორ ფიქრობ, სად მიდიხართ? დედა გის, შენ არ გითხარე რამ დაგვიცავდე? ე? რა საკვირველია? უბრალოდ ფიქრობ რომ ჯობს სხვაგან დაგიცვათ? გიხაროთ ეს? იუდეველთა მეფე. განაარიცი რომ ძალაუფლება მაქვს გაგათავისუფლო, ან შემიძლია ჯვარს გაცვა. შენ არ გეკნებოდა ჩემზე არავითარი ძალაუფლება. ზეციდან რომ არ მოგცემოდა. გარეთ გაიყვანეთ. იერუსალიმის მცხოვრებნო,
აი ადამიანი. მეუბნებით რომ თქვენი მეფე ვაცვა ჯვარს? არა, ხოთ, რა უკლებით? ჯვარსაცვი, ჯვარსაცვი. ჩვენ არ ყავს მეფე კეისრის გარდა. ხოთ, შეჩერდით. დედა? კრის! კარგად ხატე. აჰ, რა დაემართა ამ ხალხს? დანაშაულოა რამ მართალი კაცის სისხლისგან. დანარჩენი თქვენიცით. დედას აღარაფერი უთქვამს. იქნებ აღარც არის ჩემზე გაბრაზებული. შეგახსენებ, მოლაპარაკე წიგნმა 2000 წლის უკან გადაიყვანა ნახევარი მსოფლიოს გავლით, სადაც იგი ლამის გადათელა გაბრაზებულმა ხალხმა. ჰა, მისთვის ნორმალურია ეს ყველაფერი. ჰო, მართალი ხარ, სხვა გზა არ მაქვს. დედა, შეიძლება დაგელაპარაკო. Ну, ღელავთ ქალბატონო კვანტუმ. მე მივხედავ მას. დედა, იმის თქმა მინდოდა, რომ ვიცი, ეს ყველაფერი უცნაურია და უბრალოდ ნოღელავ, სუპერციგნი აქედან აუცილებლად წაგვიყვანს. გპირდები, სახლში დაგვაბრუნებს. კრის, მარიამი სადაცაა თავის ძეს დაკარგავს. ეს ყველაზე ცუდია ნებისმიერი დედისთვის. მე მას ახლა ვერ მივატოვებ. ო, მაგრამ დედა, ეს ის არ არის რა. შენ ზუსტად ისე იქცევი, როგორც სახლში, კრის. რატომ არავინ გაღელვებს საკუთარი თავის გარდა? დედა, მე... იოანემ, ნუ თუ ვერაფრის გაკეთებას ვერ შევძლებთ. ჩვენ არაფერი შეგვიძლია. იესო მიცოდა ეს და ცდილობდა რომ ჩვენს გაგვეგო. მე უბრალოდ ვერ გავიგე. დღემდე. უნდა წავედეთ. დაიწყო. საიდან იცის? ის იესოს დედა. იოანე. როგორც იქნა გიპოვე? ეს მარიამ მაგდალინელია. ის იესოს კიდევ ერთი მეგობარია. სად არის ჩემი შვილი? მათის გოლგოთაზე წაიყვანეს. უნდა ვიჩქაროთ.
პილატემ ბრძანა რომ ეს ნიშანი აქ მოვათავსოთ რათა ყველამ დაინახოს. რა წერია იმ ნიშანზე? ეს ებრაულად ბერძნულად და ლათინურად არის დაწერილი. იესო ნაზარეველი, იუდეველთა მეფე. მამაო, მიუდევე, ვინაიდან არიციან რას აკეთებენ? არა, არა. დედაკაცო, აი შენი შვილი. იონე, აი დედა შენი. ამ წუთიდან მასზე მევიზრონებ, როგორც საკუთარ დედაზე. ძალიან მწყურია. მიეცით წყალი. ცოტა ოდენი ძმარი მაქვს. და აი აღსრულდა. ეშმარიტად ზეღმერთისა იყო ეს კაცი. უკვე სამი დღეა რაც აქ ვართ. რატომ არ მიყვარდ სუპერციგნს? ალბათ სუპერციგნს უნდა რომ კიდევ რაღაც ნახოთ? იოანე, მე ის ვნახე. ის ცოცხალია. ცოცხალია? მარიამ, ეს როგორ მოხდა? აქ დარჩით. მითხარი ზუსტად რა ნახე? ვერ დავიცინე. სამარხთან მივედი. დედაკაცო, რატომ ტირი? უფლის სხეული წაუღიათ სამარხიდან და არ ვიცით სად დაასვენეს. რატომ ტირი? ვის ეძებ? ბატონო, თუ შენ წაიღე იგი, მითხარი სად დაასვენე და მე მივალ და წავიღებ. Maria. Ieso. Ar shemexo radgan. Arausul var jer mama chemtan. Zadi chems tsmebtan da utkhari. Me avdi var mama chemtan da mama tkventan. Chems ghmerttan da tkvens ghmerttan. Zadi da utkhari chems tsmebs rom Galileashi tsavitnen. იქ ნახავენ. მარიამ! მარიამ! იესო აღსდგა. სამარხი ცარიელია. დიდი ხანია გვესმოდა ამის შესახებ და ახლა ამას ხედავთ.
ისე შეიყვარა ღმერთმა ქვეყნიერება, რომ მისცა თავისი მხოლოდ შობილიძე, რათა ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს, არამედ ჰქონდეს საუკუნო სიცოცხლე. ახლა კი მესმის. გმადლობ სიკეთისთვის, ფებე. და ეუფალმა გაკურთხოთ და იზრუნოს თქვენზე. გაუფრთხილდი დედა შენს. აუცილებლად. სხვები უნდა ვიპოვოთ. დიახ, უთხარით რაც ნახეთ. მეგობრებო, ფიქრობ წასვლის დროა. ვაუ, სახლში ვართ. მაგრამ როგორ ჩანს, ჩვენ სწორედ იმ დროს დავბრუნდით, როცა დედაშენმა თქვა. ნუ მიდიხარ, როცა გელაპარაკები ყმაწვილო. კრისტოფერ კვანტუმ. კრის, გონი დედაშენს აღარაფერი ახსოვს. მე დაშენ, ახლავე უნდა ვილაპარაკოთ შენი ქცევის შესახებ. დედა, მაპატიე, ვწდებოდი. რა? რა თქვი? არ ვიყავი მართალი. დედა, ვიცი რამდენ საკეთებ ჩემთვის, მაგრამ ხშირად ცუდად ვიქცევი. მაპატიე, დედა. ახლა უკვე ხვდები, რა არის ნამდვილად მნიშვნელოვანი. ასე რომ, თუ გინდათ რომ თქვენთან ერთად ბიძიასთან შევსტუმრო, წამოვალ. ფიქრობ, მეტის გაკეთება შემიძლია. ო. კარგი, კარგია. ახლა ჯოისთან ერთად ვიმეცადინებ და გპირდები რომ სადილისთვის დაუბრუნდები. საინტერესოა, რა დაემართა? შენთვის ვიცოცხლო შენთვალე და მომეცი ინდა შევიცვალო ძალარომ შენთვის შენთვის ვიცოცხლო.